გავიგე მამინი, გავიგე კაცო. რა ამბავი ვერ მიმიტანია? რამდენჯერ უნდა მითხრა ბიჭო? მოვალ ხო უჩემოთა ჭამეთ. ბიჭო. აცე შენი. ჯო! ოთა! ეს საქონელი რო დაკავ წაღმაუღმა ვერ ახედავ ნეხვავს აქ ა? ბიჭო. აა, რას დამრო? როგორია საქმე? რა ვიდე და შენი უყვებოდა ბუასილია გოგოსაო და აბა გადია რა. თუ რამეა გადმორეკე ეკიპაჟში ვიცი. გელაო! შეგეკეტა კარები კიდე? ლობიო, რამდენჯერ უნდა გეკეტო? აი აი. არა იტო პაპა. იტო პაპა. ცივა ბიჭო როგორ ცივა. არ დადგა ეს ზაფხული. იტო პაპა. ო! ზდრასტი. რომელი ხარ ბიჭო? ცეტუ, შენა ხარ? დაიცა მოვიდე მან და რა პაპა? რა შეასაქმე? ბიჭო, რა უგითხრა კაცო? მამა ჩემმა გამამაგზავნა. ხო, მერე რაო? აი, თქვენი გოგოი ხელი უნდა გთხოვთ, ჩვენი ძმით თვინა. რა თორა? თავისი არა აქვს? არა, როგორ არა აქვს კაცო? თავისი აქვს, მაგრამ რავი, დე ეღალაო პაპა. შენ შენა. შენა კაცო, შენ ცოტა ჭკიანად იყავი მაგრამ ცეტებო თქვენა. მე შობერძაღლე, მაი თქვენ დაგაჩინჩინებ მახცა. შენ ძალიან ამიწეიდი ხო იცი შენა? ბიჭო, აი თქვენი დედაკივატინე თქვენი. თქვენი? ვა, ბიჭო, იზია ესე შენ. მამი! არა, არ ჩემ ფეხე თუ დეღა. რა შეღრაო?